მეორე ყველაზე სამართლიანი, ყველაზე გამჭვირვალე არჩევნები. ახალი ეტაპი საქართველოს დემოკრატიის განვითარებაში. გამარჯობა ქართველი ხალხის. აქ საუბარი არ არის იმაზე, რომელმა კანდიდატმა რამდენი ხმა იყო. ეს იყო პირველი, როგორც თქვენ სწორად თქვით, მაგრამ ეს თქვენი მარტო თქვენი ჩემი და ვიღაც სიტყვები არ არის, ეს ყველსაყოველთაო შეფასებაა და ეს ქართულმა ხალხმა ნათლად დაინახა, თითოეულმა მოქალაქემ შექმნა ეს. ეს იყო პირველი კონკურენტუნარიანი, პირველი მართლაც ბოლომდე თავისუფალი არჩევნები. I'm